o que sea el medbit o el las atara katsiga moviqone შესაძვარებლად რომ იკაცო სათხა არ ბიჭო მოდი ახა რომ ატეხილია და უნდა შევაჯვარო ბიჭო მოდი ახა ტიგარეთ მოდი ახა მიდი გადი გარეთ გადი მედიაკა ბიჭო ებჩალიჩო მიდი ვედი ამასთან მინდა შევაჯვარო და იწევს მარა ჯერ პატარა არის და მიდი ბიჭო მიდი მარა ჯერ საჭმელი უნდა მაგრამ იწევს მიდი ბიჭო მიდი იქნება რამე ხნა თუ არა მე რა შევიყვან შიგნით ზოგადად როდესაც პატარა არის და ჯერ არ აქვს თავი საქმე გაკეთებული ჯობია პატარა სივრცეში იყოს ვიდრე მაგარი კაცია მაგარია უკრაინული აგარე ვიღაცა ცარიელი კუნთი არის უკრაინული იქ ახლა ეტყობა მიჰკრა დინგი სანამ კამერა მოვიტანე ესეც მაგარი კაცია ამისი თაობა მაინტერესებს რა გამოვა იჯერ ჭამს ესე მოდი ბიჭო მოდი მიდი რაღაცა ხენ მიდი რა იყო მიდი რაღაცა ხენით ბიჭო აუ ებიჯო მიდი რა ცხაქენით მიდი ბაწია მიდი მიდი იზავ შენ იზავ მიდი ისეთი ყოჩაღი ხარ იზავ მიდი ისეთი ყოჩაღი ხარ მიდი იქსან მიდი ხარ აქ მოდი აქ ბიჭო აქ მოდი აქ არის დედალი ბიჭო მოდი აბა ერთი თუ იზავს ნახო მიდი ანჯერ ცოტა ხანი გაერთეთ მიდი შეკათამო შენ მოდი თუ არა და შევიყვან შიგნით მოდი აქ მოდი აჰა კაცობს ამას ვასწავლი ახლა ვასწავლი კაი გამოდგა უკრაინული არის გძელებიც ისე აი ეს კაი გამოდგა დედა 18 შვენიერი გამოდგა კარგით მეგობრებო მივხედავ
მივხედავ ზოგადად როდესაც შეჯვარება უნდა პატარას ხო პატარა ტერიტორიაზე ჯობია მაგრამ რაღაცას იზავს ესე ბიჭო მიდი დიდ ტერიტორიაზე ჩვება ეს გოთვერანი იქნება აკაცკნას ალი მედი ბიჭ, მედი. იზავს. მარა ჯერ პატარა. მედი ბიჭ, მედი. გაგა წავედი დავეხმარო ამას დავეხმარო არქი დავეხმარები